იმედის მომტანი, კეთილის ღამრები. ბავშვობის დრო რადიო იმედზე. რწყილი და ჭიანჭველა, ხალხური ზღაპარი. რწყილი და ჭიანჭველა დაძმობილდნენ, გაუდგნენ გზასა, მიადგნენ ერთ რუსარ წყილმა უთხრა ჭიანჭველას, მე გადავხტები, შენ რაღა გეშველებაო. განა მე კი ვერ გადავხტები, უთხრა ჭიანჭველამ. წყილმა ისკუპა გადახტა, ჭიანჭველა მისკუპა წყალში ჩავარდა, შეეხვეწა რწყილსა, ძმობილო მიშველე რამე, ნუ დამახრჩობო. წყილი ახტა დახტა მივიდა ღორთან და სთხოვა. ღორო მომე ჯაგარი, თავგრეხ თოქსა ბაწარსა ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასაო. ღორმა უთხრა შენ რომ ჩემთვის რკო არ მოგიტანიაო? რწყილი ახტა დახტა მივიდა მუხასთან და სთხოვა. ნუ ხავ მომე რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქსა ბაწარსა ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემ ძმობილ ჭიანჭველასაო. მუხამ უთხრა შენ რომ ჩემთვის ყვავი არ მოგიშორებიაო? რწყილი ახტა დახტა მივიდა ყვავთან და სთხოვა. ყვავ ეხსენ მუხასა, მუხა მომცემს რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქსა ბაწარსა ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასაო. ყვავმა უთხრა შენ რომ ჩემთვის წიწილა არ მოგირთმევნიაო? რწყილი ახტა დახტა მივიდა კრუხთან და სთხოვა. კრუხო მომე წიწილას მივგრი ყვავსა, ყვავი დათმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქსა ბაწარსა ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ჭიანჭველა ძმობილსაო. კრუხმა უთხრა შენ რომ ჩემთვის ფეტვი არ მოგიტანიაო? წილი ახტა დახტა მივიდა ორმოსთან და სთხოვა. ორმო მომე ფეტვს მიუტან კრუხსა, კრუხი მომცემს წიწილსა, წიწილს მივგრი ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქსა ბაწარსა ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასაო. ორმომ უთხრა შენ რომ ჩემთვის თაგვი არ მოგიშორებიაო? წილი ახტა დახტა მივიდა თაგვთან და შეეხვეწა. თაგვ ეხსენ ორმოსა, ორმო მომცემს ფეტვსა, ფეტვს მიუტან კრუხსა, კრუხი მომცემს წიწილას, წიწილს მივგრი ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქსა ბაწარსა ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასაო. თაგვმა უთხრა შენ რომ ჩემთვის კატა არ მოგიშორებიაო? წილი ახტა დახტა და მივიდა კატასთან და სთხოვა. კატა ეხსენ თაგვსა, თაგვი დასთმობს ორმოსა, ორმო მომცემს ფეტვსა, ფეტვს მიუტან კრუხსა, კრუხი მომცემს წიწილსა, წიწილს მივგრი ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქსა ბაწარსა ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასაო. კატამ უთხრა შენ რომ ჩემთვის რძი არ მოგიტანიაო? წილი ახტა დახტა მივიდა ძროხასთან და სთხოვა. ძროხა მომე რძეს მიუტან კატას, კატა დასთმობს თაგვსა, თაგვი დასთმობს ორმოსა, ორმო მომცემს ფეტვსა, ფეტვს მიუტან კრუხსა, კრუხი მომცემს წიწილსა, წიწილს მივგრი ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქსა ბაწარსა ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასაო. ძროხამ უთხრა შენ რომ ჩემთვის ბალახი არ მოგიტანიაო? წილი წავიდა დაგლიჯა მინდორში ბალახი და ძროხას მიუტანა. ძროხა მისცა რძე, მიუტანა კატას, კატა დაეხსნა თაგვსა, თაგვი მოშორდა ორმოსა, ორმო მისცა ფეტვი მიუტანა კრუხსა, კრუხმა მისცა წიწილა მიგვარა ყვავსა, ყვავი დაეხსნა მუხასა, მუხა მისცა რკო მიუტანა ღორსა და ღორმა ჯაგარი უთავაზა ჯაგრის, ბაწარი დაგრიხა რწყილმა და ჩაუგდო წყალში ჭიანჭველასა, რომელიც ბალახს მოსჭიდებოდა, ნაპირის გამოყვანა კი ეძნელებოდა. სიკვდილს გადაარჩინა მეგობარმა მეგობარი, მერე ისე ძმურად გაუდგნენ გზასა. ისინი ყოველთვის გვაბრუნებენ უდარდელ ბავშვობაში. მათ ყოველთვის მოაქვთ მხოლოდ სიმშვიდე და მყუდროება. იქ სიკეთე ყოველთვის იმარჯვებს ბოროტებაზე. მოასმენინეთ თქვენს პატარებს იმედის მომტანი, კეთილის ღამრები. ბავშვობის დრო რადიო იმედზე.